ხელისუფლების კანონის გამო რომ შედეგები იქნება ეს უმაღლეს დონეზე უკვე ითქვა ვაშინგტონში ახლა ნაბიჯების ჯერია სახელმწიფო მდივანმა რუსულ კანონს პირდაპირ მოსკოვის სახელმძღვანელოდან გადმოწერილი უწოდა ბლინკენის განცხადებიდან ჩანს რომ საპასუხოდ ამერიკა და ევროკავშირი შეთანხმებულად მოქმედებენ სანქციების არ გვეშინია იმეორებს ოლიგარქის გუნდი და ამასთან ამბობს რომ თავს რუსული კანონით სწორედ ამერიკის განიცავს რუსულ კანონს და ამ კანონით საქართველოს იზოლირების მცდელობას რომ შეერთებული შტატები უპასუხოდ არ დატოვებს ვაშინგტონი ოცნებას უკვე უმაღლეს დონეზე აფრთხილებს საქმეში პირდაპირ ენტონი ბლინკენი ერთვება სახელმწიფო მდივნის გზავნილი უმკაცრესია კონგრესში საგარეო კომიტეტის სხდომაზე ბლინკენმა თქვა რომ იცის ივანიშვილმა კანონი მოსკოვის სახელმძღვანელოდან გადმოიტანა ახლა კი ივანიშვილმაც უნდა იცოდეს რომ საპასუხო ზომაზე შტატები უკვე მუშაობს ჩვენ ძალიან შეშფოთებულნი ვართ უცხოელი აგენტების შესახებ კანონით რომელიც მიიღეს. ვფიქრობ რომ სამწუხაროდ ის პირდაპირ მოსკოვის სახელმძღვანელოდან არის აღებული და ვფიქრობ რომ ეს აშკარად ეწინააღმდეგება ქართველების აბსოლუტური უმრავლესობის ევროკავშირის და ევროკავშირში ინტეგრაციისკენ სვლის სურვილს. ასე რომ ჩვენ ყურადღებით ვსწავლობთ რისი გაკეთება შეგვიძლია ამის საპასუხოდ და ველით რომ ზომებს მივიღებთ. ევროკავშირი განიხილავს საქართველოსთვის ამ კანონის გავლენას გაწევრიანების პროცესზე. ამიტომ ველი რომ შედეგები იქნება იმ გავლენის გამო რაც შეიძლება ამ კანონს ჰქონდეს არამხოლოდ კანონია რუსული ვაშინგტონში მკაფიოდ ხედავენ რომ თავად ოცნების მთავრობაც მოსკოვის ფავორიტი პარტიაა ეს სენატში მიტჩ მაკონელმა განაცხადა სწორედ სენატში უნდა წარმოადგინონ კანონპროექტის რომელიც ოცნების ლიდერების სანქცირებას ითვალისწინებს პროექტს ქართველი ხალხის აქტი ჰქვია და მაკონელმაც სენატიდან დღეს სწორედ მათ მიმართა ვინც უკვე კვირებია და უღალავად რუსულ კანონს ქუჩაში დგომითა პროტესტებს ქართველი ხალხი იმსახურებს თავად აირჩიოს საკუთარი მომავალი და არა იმის მიხედვით თუ რას უკარნახებენ მათ მოსკოვისთვის ხელსაყრელი პარტიის ხელმძღვანელები და რატომ არიან რუსები შეპყრობილნი საქართველოს მომავლის გაკონტროლების იდეით საქართველო კრიტიკული რესურსების საკვანძო სატრანზიტო პუნქტია დღეს ის სომხეთთან ერთად სასურველ სახმელეთო ხის წარმოადგენს რომელიც ავტორიტარულ პარტნიორებს აკავშირებს მოსკოვსა და თეირანში ქართველი ხალხის მხარდასაჭერად კიდევ ერთი კანონპროექტი რამდენიმე საათში კონგრესშიც დარეგისტრირდება. ეს ჯო უილსონის მეგობარი აქტია. ინიციატივა ორპოლუსიანია. თუ ოცნება რუსულ კანონს დაამტკიცებს, შტატები ივანიშვილს და მის პარტიერებს დაასანქცირებს. კანონზე უარი და სამართლიანი არჩევნები კი საქართველოს ახალ შესაძლებლობებს პირდება. ვიზა ლიბერალიზაცია, პირდაპირი ვაჭრობა და მეტი სამხედრო მხარდაჭერა. კარგით რა. ამ სანქციებს გვაშენ უკვე რამდენი ხანია და არ გვაშენია ამ სანქციებს. ეს კი ქართული ოცნების პასუხია და მას არც კანონპროექტები და არც ბლინკენის განცხადება არ სვლის. მეტის სოზა სუბარმა სახელმწიფო მდივანს დღეს წერილით მიმართა და პირდაპირ თქვა, რომ რუსული კანონი სწორედ ამერიკისგან თავდასაცავად სჭირდებათ და მაინც ყველაზე შორს ისევ ირაკლი კოპახიძე წავიდა. როდის როგორ იყო ჩართული გლობალური ომის პარტია საქართველოსში მძიმე პროცესების განვითარებაში? აი ამაზე ნამდვილად გვაქვს ინფორმაცია და ამ ინფორმაციის გასაჯროვებას ნამდვილად უნდა შენოდეს გლობალურ ომის პარტიას. რა ხდებოდა სხვადასხვა პერიოდში ჩვენს ქვეყანაში მათ შორის თუნდაც 14-წლიანი ინტერვალით. ამიტომ ვერავის ვერ დააშანტაჟებენ, იმიტომ რომ ვერავითარი ინფორმაცია ვერ იარსებებს. ამ განცხადებით კობახიძე გლობალურ ომის პარტიას ემუქრება, ანუ მას, ვინც ოცნების მტკიცებითვე შტატებს და ევროკავშირს მართავს და მას კომპრომატებს პირდება. ეს კი მას შემდეგ, რაც რადიო თავისუფლებამ თქვა, რომ შტატებს უკვე აქვს ცნობები, რომლითაც მართველი პარტიის რეპუტაციის განადგურება შეუძლია. სანქციები გარდაუვალია, ფიქრობენ ოპოზიციაში. ქართულოცნებას მიმართავ მის პროპაგანდისტებს, ხარდამჭერებს, ვიკიდე ვინ უნდა თქვას, რომ ეს კანონი არის რუსული და ამაზე დისკუსია დავასრულეთ. ბაიდენის განცხადება კიდათ, შეიძლება იყოს ბაიდენის განცხადებაც. უბრალოდ თქვენთან საუბარს აზრი არ აქვს, წილი ნაყარი აქვს ქართულოცნებას. ბლინკენის განცხადება არის ის, რომ საქართველოს ხელისუფლებამ გეოპოლიტიკური არჩევანი გააკეთა რუსეთის სასარგებლოდ, ის რომ ნებისმიერი ადამიანი, რომელიც ხარს უჭერს ამ კანონმდებლობას, არის რუსული გავლენის გამაძლიერებელი საქართველოში, რუსული გავლენის აგენტები და რა თქმა უნდა, ყველა დასანქცირდება. სანქციები რომ გარდაუვალია, საეჭვო არც ექსპერტებისთვისაა. ანალიტიკოსები ფიქრობენ, რომ ენტონი ბლინკენის განცხადებით შეერთებული შტატები გაფრთხილების ეტაპს ამთავრებს და სიტყვიდან უკვე საქმეზე გადადის. ხოლო ერთადერთი შანსი ოცნების რომელიმე ლიდერის სანქციას გადაურჩეს ივანიშვილთან დაპირისპირება და კანონის წინააღმდეგ ხმის მიცემაა.
ამ მოქმედების შედეგებს ვიხილავთ იმ შემთხვევაში, თუ საქართველოს ხელისუფლება საბოლოოდ ამოქმედებს რუსულ კანონს და საბოლოოდ ეს იქნება, ასე ვთქვათ, ბოლო ნაბიჯი კურსის შეცვლა თან მიმართებაში რუსეთისკენ და საბოლოოდ გამოაცხადებს ამერიკის შეერთებულ შტატებს როგორც უცხო ძალას, როგორც აი ეს კანონი ითვალისწინებს. საბოლოო გადაწყვეტილების მისაღებად მართველი უმრავლესობის წევრებს დრო ჯერ კიდევ აქვთ, თუმცა მხოლოდ რამდენიმე დღე. ორშაბათს პრეზიდენტის ვეტო რუსულ კანონზე კომიტეტზე უნდა განიხილონ. სამშაბათს კი დასკვნითი კენჭისყრა სესიაზე გაიმართება. რუსულ კანონს ახალი დამცველები გამოუჩნდნენ მოსკოვშიც და ამ შემთხვევაში ჩვენ გულისხმობთ დუმის დეპუტატს ანდრეი ლუგავოის, რომელიც საინტერესოა, რომ ამავე დროს არის ალექსანდრე ლიტვინენკოს კრემლის კრიტიკოსის მოწამვლის საქმის ფიგურანტიც. ლუგავოი არმალავს, რომ ის გულშემატკივრობს ევროკავშირის მხრიდან საქართველოს სანქცირებასაც, რადგან ფიქრობს, რომ ასე ქართველი ხალხი უკეთ დაინახავს, რომ დასავლეთის სულაც არ დგას მისი ქვეყნის სუვერენიტეტის დაცვის სადარაჯოზე, განსხვავებით რუსეთისგან. კიდევ ერთი განცხადება რუსული კანონის შესახებ ჩვენ მოვისმინეთ დღეს მარია ზახაროვასგანაც. ის შეერთებულ შტატებს ადანაშაულებს საქართველოს შიდა საქმეებში ჩარევაში მსგავსად ქართული ოცნებისა და რაც არანაკლებ მნიშვნელოვანია ზუსტად იმ ლექსიკით, რა ლექსიკასაც ამ მიმართულებით იყენებს სწორედ მართველი პარტია. Мы сейчас наблюдаем очередное Фальсвадевне суверенული ქვეყნების საქმეებში შეერთებული შტატების ცინიკური და უცერემონიო ჩარევის მორიგ ფაქტს. ახლა ვაშინგტონს არ მოეწონა ქართული კანონი უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ. რა იქნება შემდეგ? რომელი კანონი არ მოეწონება ვაშინგტონს? ეს უკვე საცდელი ბურთია. თუ თბილისი საქართველო ქართული ხალხი დანებდება ამ შანტაჟს, მოახდენენ იმის დემონსტრირებას, რომ მათ ნებისმიერი რამე შეიძლება გაუკეთო. ეს ფაქტია. ეხლა სულ რამდენიმე წამის წინ ცნობილი გახდა ინფორმაცია იმის შესახებაც, რომ უკვე შეერთებულ შტატებში კონგრესში დარეგისტრირდა ჯო ვილსონის ინიციატივა. გულისხმობთ კანონპროექტს, რომელიც ცნობილია სახელწოდებით მეგობარი აქტი. ჩვენ ამ ინიციატივის შესახებ დღეების განმავლობაში გაწვდიდით ინფორმაციას და ბუნებრივია კითხვებს ინიციატივის შესახებ უსვამდით ქართული ოცნების წარმომადგენლებსაც. მართველი პარტიის ლიდერები ამბობდნენ, რომ ეს არის მხოლოდ ერთი კონგრესმენის ინიციატივა და მას აქვს ბუნდოვანი მომავალი, თუმცა კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჯო ვილსონის ამ ინიციატივის შესახებ საბამისად გათვალისწინებულია ქართული ოცნების ლიდერების სანქცირება იმ შემთხვევაში, თუ ისინი რამდენიმე დღეში რუსულ კანონს უკვე ხმას საბოლოოდ მისცემენ. თუმცა აქვე შეგახსენებთ იმასაც, რომ კანონპროექტს აქვს მეორე პოლუსიც და ის ითვალისწინებს ქართველი ხალხის მხარდაჭერის გაძლიერებას როგორც სამხედრო, ისე ეკონომიკური მიმართულებით და ასევე ითვალისწინებს სავიზო რეჟიმის გამარტივებასაც ამერიკასთან, თუმცა ეს მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ოცნება უარს იტყვის რუსული კანონის დამტკიცებაზე და ამასთან ჩაატარებს სამართლიან არჩევნებს.